გამარჯო, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. როდესაც პარლამენტმა სამშაბათს უმრავლესობით ზურაბიშვილის ფარატინა ვეტო დააძლია, ჩვენი მადამი ახალი ინიციატივით გამობრძანდა და თქვა, რომ მოვაწერ ხელს რეფერენდუმს, გვინდა ევროპული მომავალი თუ რუსული მონობა. გეცინებათ. დიახ, მეც მეცინება ამ უაზრობაზე. უაზრობა ზურაბიშვილი უნდა გერქვას შენ. სულ დაბლა და დაბლა ეშვება ეს ქალი. არ გამიგვერდება ერთი მშვენიერი მიტინგის დროს, რომ ვიხილო, თუ როგორ ცდილობს კორდონის გარღვევას და პარლამენტში შევარდნას, რათა თავისი წილი ჩაიდალიოს. ეს პატარა შესავალი იყო. მე რომ ვიყო პრეზიდენტი და ჩემი მსოფლმხედველობა, პოლიტიკური პლატფორმა, გაგება და მწამსი დიამეტრულად განსხვავდებოდეს ჩემივე ქვეყნის მთავრობის ხედვისგან, იმ მთავრობის, რომლის მეშვეობითაც მე პრეზიდენტი გავხდი, ალბათ დავწერდი განცხადებას და გადავდგებოდი. დიახ, გადავდგებოდი და მხოლოდ მერე გადავიდოდი ოპოზიციაში, რათა საქმით დამემტკიცებინა ხელისუფლებისთვის, რომ ის არაა მართალი და ხალხი მას კი არა მემენდობა. მონაწილეობას მივიღებდი არჩევნებში და რა საკვირველია მოვიგებდი მას? დიახ, მოვიგებდი. აბა, არ მოვიგებდი, როდესაც ჩემი აზრით საქართველოს მთელი მოსახლეობა ჩემთან ერთად აპროტესტებს რუსეთში დაბრუნებას. მოვიგებდი არჩევნებს და მერე მეორე დღესვე გავიწვევდი, ან გავაუქმებდი რუსულ კანონს. ან და დავტოვებდი მას მხოლოდ ჩემთვის არასასურველი ქვეყნების სიას ჩავწერდი იმ კანონში. სასურველ ქვეყნებს კი სრულ კარტ-ბლანშს მიუცემდი და რაც უნდათ ისუქნიათ აქ, ამ დალოცვილ მიწაზე. დიახ, ასე გავაკეთებდი, მაგრამ პირველ რიგში, როგორც მოგახსენეთ, გადავდგებოდი. განა ასე არ უნდა იყოს, როდესაც რომელიმე მაღალი თანამდებობის პირი უცებ მიხვდება, რომ ცდებოდა, რომ მისი ჩვევები თურმე არ ემთხვევა მისი პოლიტიკური გუნდის მისწრაფებებს, ის წერს განცხადებას და მიდის. და მერე იწყებს დამოუკიდებელ მოძრაობას. ამის მშვენიერი მაგალითია გიორგი გახარია, რომელმაც პრემიერობის ტვირთს ვერ გაუძლო, შეშინდა და წავიდა. წავიდა, რომ დაბრუნებულიყო უკვე როგორც დამოუკიდებელი ქვის მთლელი. მაგრამ ჩვენს მოქმედ პრეზიდენტს წასვლა არ უნდა და რატომ არ უნდა წასვლა? იმიტომ, რომ არენდობა დღევანდელ ოპოზიციურ სპექტრს. ჰუმანით გრძნობს, რომ ის ამ სპექტრს შჭირდება მხოლოდ თავისი დღევანდელი სტატუსის გამო. ანუ რადიკალებს, მათ გვერდზე მდგომი პრეზიდენტი შჭირდებათ. დიახ, ფაქტობრივად უფლებო პრეზიდენტი, რომელიც პრინციპში საქორწინო გენერლის ფუნქციას ასრულებს, მაგრამ მაინც პრეზიდენტი ჰქვია, მხედართმთავარიც ჰქვია. დიახ, ამიტომაც ფუსფუსებენ მის გარშემო და ალბათ ანუგეშებენ: მიდი მაშერ სალომე, ჩვენ აქ ვართ. რამ თუ კი სალომეა გადადგება, დამიჯერეთ, რომ მას მეორე დღესვე დაივიწყებენ. დაივიწყებენ იმიტომ, რომ მას არაფერი გააჩნია გარდა საფრანგეთის მოქალაქის პასპორტისა. დიახ, მოდი მეგობარს ჩავხედოთ თვალებში და ვთქვათ, რომ ზურაბიშვილს არ გააჩნია არც ქარიზმა, არც სიბრძნე, არც სტრატეგიული ხედვა. ხო, ერთადერთი რაც გააჩნია, ეს ამპარტავნობა, მაგრამ ამპარტავნობა ჩვენს ოპოზიციურ სპექტრს თვითონ აქვს საკმაო რაოდენობით. ხო, და პრეზიდენტი სალომეც ხვდება ამას და ამიტომაც არსად არ მიდის. ბოლომდე იქნება ჩაბღაუჭებული ორბელიანის სასახლის კარიბჭეს. ახლა ხომ ხედავთ, რაღაც ქარტიაც დაუწერეს და გაახმოვანა. ქარტის უსუსური ტექსტი კი იმ დონეზეა, რომ თეთრი თეთრია, შავი შავია და 2×2=4, ანუ ჰაჰა 5. და ამ ქარტიას ხელს აწერს ჩვენი დიდი პოლიტიკოსები: ხაზარაძე, გვარამია, ბოკერია, გირჩი ჯაფარიძე, ხოშტარია, ჭიჭე და ჩვენი ამდაგვარი ბისმარკები და მაკედონელები. პრეზიდენტი სალომე დიდქალობას თამაშობს. ისე ღმერთმა დაგვიფაროს და რამე სამხედრო კონფლიქტი რომ მოხდეს, ამ ქალმა მხედართმთავრის მოვალეობა უნდა შეასრულოს?
წარმოვიდგენი როგორ გამოიპრანჭება კამუფლაჟის სამოსში. აი ის მესამე რომ დარბოდა მწვანე ლაქებიანი ქურთუკით, პეტრე ბაგრატიონი რომ ეგონა თავი და მერე ყვავის დანახვაზე ტალახში რომ გაწვა. ხოდა ალბათ მხედარ თავარი სალომეა მოაჯდება ცხენს, იშიშვლებს ხმალს და ვაშა ზახილით გაუძღვება თავის მომხრეები თურთ პირდაპირ წითელი ხიდისკენ. აბა საკუთარ თავს ხომ არ შეწირავს უცხო სამშობლოს? ამას ახლა ფანტაზირობ და ღმერთმა დაგვიფაროს მართლა აქამდე მივიდეს საქმე. მოგლეთ, არა, პრეზიდენტობა არაა ჩვენი საქმე. როგორ ვაფრთხილებდი ჩვენი ანებს? არა, სალომე ზურაბიშვილი ასარჩევი ადამიანი მეთქი, მაგრამ ვინ დამიჯერა? აფსურს? ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.